მე ეგეთი ვერსია მაქვს, რომ ზაზა შათირიშვილის წერილებს ირაკლი კობახიძე წერს და მე ზაზა შათირიშვილის სახელით აქვეყნებენ. რატომ ანუ ეს კითხვა ხო ძალიან ბუნებრივად ჩნდება. ვინ დასვარა ის წინა ფურცელი ხო არის? ხო, როგორ არ ვიცი. ხო, ანუ ამაშია საქმე რომ თავად გააფუჭეს ეგ ურთიერთობა, რაც ძალიან მაფრაზებს არის რომ ქართველების ერაყში და ავღანეთში ყოფნა არის ბუღალტრულ დონეზე განხილული. ის გაღებული მსხვერპლი, რომელსაც ახლა ვითომ ესე ფარად იყენებენ, რომ აი ჩვენ ამდენი გავაკეთეთ, თქვენ არაფერი არ გაგიკეთებიათ, ეგ იმ ხალხმა გააკეთა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. რა პერიოდზეც აქ არის საუბარი, ხო? მანამდე გამოყოფილი თანხებით ირაკლი კობახიძე თავად მუშაობდა სოროსის ფონდში. ანუ იმ კაცის წერილს ვითხულობთ ახლა ჩვენ, რომელიც ჩასული იყო ანაშვიდი არ გაუმაზავს. სადაც ყვიროდნენ სიკვდილი ისრაელს და სიკვდილი ამერიკას. იმან სხვა რამ მოახერხა, იმან გაიხადა სამხედრო ფორმა და პრეზიდენტი გახდა, შენ მოახერხე ის რომ დაკარგე სტრატეგიული პარტნიორობა და ეს ყველაფერი გაცვალე რუსეთის გავლენებზე. როცა ამბობს რომ ჩვენ ერთი და იგივე შეხედულებები გვაქვს უკრაინასთან მიმართებით, ეს ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეგრე არ არის. რაღაც მარტის კალენდარზე არიან. ხო, მარტის კალენდარზე არიან, კი, გეთანხმები. ეს წერილი საკუა რო განცხადებებს აკეთებს ხოლმე მისტერ ტრამპ, აი არაფრით ხო არ განცხადებს. ჩემი საყვარელი ის არის. კუბილიუს. აი ეგ მიყვარს ძალიან. 539 გული, 91 ცრემლი, 73 გაბრაზება და 65 გაოცება. დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას არავინ არ ხვდება და ლეგიტიმაციას ეძებენ ყველგან, ყველა შესაძლო შემთხვევაში, მათ შორის ტრამპის ხელის დაქნევაც ამის კარგი მაგალითია, რომ რაკურსი იყო აქ მთავარი, საით მხარეს იყურებოდა ტრამპი, რომ იქნებ ყაველაშვილისთვის ქონოდა ხელი დაქნეული და დავდექით იმ ფაქტის წინაშეც, რომ ქართული ოცნება, რომელიც მე თუ მკითხავ, ყველაზე წარმატებულად არის ტროლებისა და ბოტების ქარხნის მთავარი დამფუძნებელი. შემოქმედიც ამერიკასთან ურთიერთობაც გადავიდა სტატუსების დაწერით, რომ იქნებ ტრამპმა გახსნას Facebook-ი და დაფოლოვერებული ყავდეს ირაკლი კობახიძე, რომ ქართულად დაწერილი წერილი როგორმე წაიკითხოს. დღეს ვისაუბრებთ ირაკლი კობახიძის ღია წერილზე, რომელიც მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა Facebook-ზე. ხაზგასმით და ამაზე შეგვიძლია მე განხილვის დროსაც ვისაუბროთ, რომ ეს წერილი არის ქართულად დაწერილი და ამ წერილის ინგლისურენოვანი თარგმანი არსად არ იძებნება და ალბათ იმის იმედად დაწერეს, რომ აი ვიღაცა თარგმნის და მე ყავთ ამერიკელებს თარჯიმნები და ამ ქართულად დაწერილ წერილს გადათარგმნიდნენ. სანამ წერილი დღეს განვიხილავთ მოკლედ წერილს, ჩავშლით აბზაც ყველაფერს, ვეცდებით რომ კონტექსტის მიღმაც ქვეტექსტებიც ამოვიკითხოთ. მანამდე რა თქმა უნდა გამარჯობა, თათო შარიქაძე ბექაპატურაშვილს უყურებთ თქვენ Red Line-ზე და რამეს ხომ არ დაამატებდი სანამ ტრამპისადმი მიძღვნილ წერილს წავიკითხავდეთ. მე ეგეთი ვერსია მაქვს, რომ ზაზა შათირიშვილის წერილებს ირაკლი კობახიძე წერს და მე ზაზა შათირიშვილის სახელით აქვეყნებენ. არ გამოურიცხავ, მაგრამ საინტერესოა. მე ეს უფრო მემშრალა სხვათა შორის. ხო, მაგრამ ანუ ხელწერა დავინახე, იცი? კი, მაგ ხელწერას კი, ვიცი რა დაინახე და შეგვიძლია მე მაგ ფრთხილებშიც რო რაღაცები არის ჩაწერილი, არა? ანუ მივხვდი რატომაც დაინახე შათირიშვილის კვალი კი არა, პირიქით შათირიშვილში ირაკლი კობახიძის კვალი კი, მაგას მიიგიხოთ. მე პირველი რაც გამიჩნდა შეგრძნება, რომ ეს არის ერთის მხრივ ძალიან სასწორკვეთილი წერილი, იმიტომ რომ აქ არის ესეთი ფრაზა, რომ ამ დრომდე თქვენგან დუმილია, ეს არის აქ ხაზგასმული, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ეს ფორმა შეუძლებელია იყოს კარგი ფორმა ამერიკასთან ურთიერთობის, იმ კაცთან, რომელთანაც ცოტა ხნის წინ უნდა დაელაგებინათ ყველაფერი, მაფიქრებინებს იმას, რომ ეს წერილი არის დაწერილი საქართველოსთვის. კი, რა თქმა უნდა. საქართველოს მოქალაქეებისთვის და არა ნებისმიერი ქვეყნის მაღალჩინოსნისთვის. ანუ ეს არის აქ ქართული ოცნების მხარდამჭერებისთვის დაწერილი წერილი, რომ ჩვენ ხომ ხედავთ ყველაფერს ვაკეთებთ და აბა ისინი აგერ ხმას მაინც არ გვცემენ. ჩემთვის ეს არის ეს წერილი. ხო, ანუ ერთის მხრივ იმ
ჯგუფისთვის, ვისაც მიემართა, ანუ მათი მხარდამჭერების ნაწილისთვის არის ეს განკუთვნილი, რომელსაც მაინც აქვს ეგ განცდა და სურვილი, ასე ვთქვათ, რომ ჯერა, რისიც დააჯერეს, რომ აი ტრამპთან დავალაგებთო, ანუ მათ უნდა აუხსნან ერთის მხრივ, რომ ეგ საქმე არ გამოდის და აი ჩვენ ყველაფერს შვებით რაც თქვი და იქიდან ხმა და ძახილი არ ისმის არანაირი და ეს ცოტა ნაწყენი და გაბუტული ტონი მაგაზე მიანიშნებს, რომ ხალხს ეს გაუჩნდეს და მეორეს მხრივ მგონია, რომ ეს წერილი არის ახალი ფაზისთვის საზოგადოების შემზადება რა, ანუ ვიღაც წერდა რომ ანუ რა გამოდის თუ საბოლოოდ იტყვიან რომ შტატებთან ჩვენ ურთიერთობას ვერ ვალაგებთ და ბრჭყალებში deep state-მა დაამარცხა ტრამპის ადმინისტრაცია, მაშინ ანუ ესე წონასწორობას ვეღარ ინარჩუნებენ, ხო? ანუ ან რაღაც ერთი მიმართულებით უნდა იმოძრაო, ან მეორე მიმართულებით უნდა იმოძრაო და ანუ ამით რაღაცნაირად საფუძველს ქმნიან, ჩემი აზრით, რომ შეამზადონ ხალხი იმის სათქმელად, რომ ნუ ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, ხომ ვიცით ახლა რომ საჭირო არის რაღაცა თანაარსებობისთვის რაღაცა ურთიერთობების დაალაგება, კი ხო, ნუ პუტინი ცუდია, მაგრამ რაღაცნაირად მაინც ჩვენ ეს ნარატივიც ხო არის, რომ მაინც ხო ჩვენი მეზობლები არიან და რა ვქნათ ახლა ხო უნდა ველაპარაკოთ ამ ხალხს. ამას ახლა ცოტა ფართო სურათში თუ შევხედავთ, ამის პარალელურად რა ხდება, იგივე ის რომ იქ წითელ მოედანზე 9 მაისს ფარცხალაძე გამოჩნდა, იქ რაღაც პარტია, რომელიც პრორუსული არის და ეგ ხალხიც ამოძრავდა თანდათან, ვიღაცები მოსკოვში ჩადიან, ვიღაცები აქ პროკურატურაში განაცხადებით შედიან, რომ ვიღაცების დასჯა მოითხოვონ და ეს გამოკვეთილად პრორუსული ძალები თანდათან აქტიურდებიან, ანუ ესეთი განცდა მრჩება, რომ ხო, ნუ არ უნდა იყოს ეს რაღაც მკვეთრი გადასვლა. მათი მიზანი არის, რომ თანდათან შეიცვალოს საზოგადოების დამოკიდებულება დასავლეთის მიმართ, ანუ აღარ იყოს დასავლეთი დასაყრდენი და მეგობარი და პარალელურად დაიწყოს მუშაობა იმისკენ, რომ რუსეთთან თანამშრომლობის აღდგენა არის მნიშვნელოვანი და ნუ მათთან დიალოგისთვის ნიადაგი უნდა შეამზადონ, ხო? არა, ამის თუ გუშინ ვლაპარაკობდით ჩვენ იმაზე, რომ რუსეთი მტერე უცებ ასე საზოგადოების აზრის შეცვლა, მარტივი არ არის და ამას ჭირდება რაღაცნაირად მუშაობა. აი ამ მუშაობას ვადევნებთ ალბათ თვალს. მე ცოტა ანუ მთლიანობაში აი ამ კონტექსტში აღვიქვამ ამ წერილსაც, სხვა ბევრ წერილთან ერთად, მთელი ეს კამპანია, რაც დაიწყო ანტიდასავლური კამპანია საქართველოში ბოლო 1 წლის თუ მეტის განმავლობაში, ხო, ანუ ნაბიჯ მთელი შინაარსი რომ დავწუროთ, ეგ გამოდის რა, რომ თან ჯერ იყო რაღაცა მსუბუქი კრიტიკა, შემდეგ უკვე იყო ღია ბრალდებები, შემდეგ უკვე შემოვიდა ომში ჩართვის თემა რომ გვაიძულებენ, შემდეგ ამას მოყვა უკვე სტრატეგიული ურთიერთობების შეწყვეტა, ამას თანდათან მოყვა რაღაც დასავლური სისტემიდან გამოთიშვა, დელეგაციების ჩახსნა, ღიად შემდეგ უკვე ევროპული ბრჭყალებში ბიუროკრატიის კრიტიკა, ხო? აი ამას ნაბიჯ ვადევნებთ თვალს, ანუ საზოგადოებაში იმ აზრის ჩამოყალიბება, რომ იქ არის გარყვნილება, იქ არის მტერი, ისინი ცდილობენ ჩვენს ამოხოცვას, იგივე ქართველობის წართმევას და ასე შემდეგ და თანდათან ანუ ჯერ ამ განცდის გაღვივება მიდის, რომ მტერი არის სხვაგან და შემდეგ უკვე პარალელურად შემოbrunდება საკითხი იქით, რომ აი რუსეთი ისეთი ცუდიც არ არის ხალხო. მოდი ახლა ჯობია რომ იქით გავიხედოთ და რაღაცა ხომ ნავქნათ, ვიღაცას ხომ უნდა. ნუ იმედი მაქვს, რომ ეგ არ მოხდება და ჩვენი ცნობიერი ისე არასდროს არ დაბეჭავდება. რომ დაგვავიწყდეს ვინ არის მტერი და მოყვარე. ამის თავარი რისკი სწორედ ეგ არის, რომ ანუ ეს უცებ ვერ მოხდება და თანდათან ეტაპობრივად უნდა შეიცვალოს ეგ აღქმები და საბოლოოდ მაგ მიზანს ემსახურება. თანდათან აქვე უნდა ვახსენო, რომ გაჩნდა უკვე ესეთი ტიპის განცხადებები, რომ რა საჭირო არის კონსტიტუციაში გვეწეროს, რომ უნდა ვისწრაფვოდეთ ევროინტეგრაციისკენ და ყველა საჯარო სამსახურის და საჯარო
საჯარო მოხელის ვალდებულებაა, რომ მისი საქმით სწორედ ხელი შეუწყოს ევროპულ ინტეგრაციას. ხო გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც ამბობენ, რომ ეს ჩანაწერი რასაჭიროა საერთოდ, ხო? ანუ ეს თქვათ მესიჯებიც იტესტება, პარალელურად მიმდინარეობს ძალიან დიდი მუშაობა, რაც ახსენე ბოტების და ტროლების, რომ რაღაცნაირად საზოგადოებაში კრიტიკული მოსაზრებები გააღვივონ დასავლეთის მიმართ, ან მთლიანობაში უყურება ამ ამბავს რა. ეს რა თქმა უნდა ეს წერილი არის სწორედ შიდა მოხმარების პროდუქტი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მათ ნახსენები არის, რომ ჩვენ მანამდე სხვა ფორმატში მოგწერეთო წერილი და იმაზე პასუხი არ მიგვიღია. ხო გასაგებია, რომ თუ დიპლომატიურ ურთიერთობებზე ვსაუბრობთ და რაღაც სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებზე, ამისთვის არსებობს დიპლომატიური არხები, ამისთვის არსებობენ კონკრეტული თანამდებობის პირები, ჩასული იყო იგივე დავითაშვილი, რომელიც ვახსენეთ, რომ ვინმე შეხვედროდა, მაგრამ იქიდან იგნორი იყო. და ახლა ეს ხერხი მოძებნეს, რომ აი ვითომ ღიად ჩვენ რაღაც კარის გამოჯახუნებას გავს რა ეს ყველა. ხო, ანუ ცოტა იცი როგორ რაღაცას გავს, რომ ამ დრომდე ჩვენც არაერთხელ გვითქვამს, რომ გვჭირდება ხოლმე ფაქტები იმისთვის, რომ რაღაც დავიჯეროთ, რომ აი რაღაცა ან იმათმა დააძალეს, ან ამათმა რა პასუხი გასცეს და აი თითქოს ერთის მხრივ ქართულ ოცნებას უნდა რომ შექმნას ის, რომ აი ღიაობი გვაქვს ჩვენ და რასაც ვაკეთებთ, აი თქვენ ყველაფერს ხედავთ ჩვენ, რასაც ვაკეთებთ და ამას ემსახურება ეს რაღაც public დადებული ქართულ ენაზე წერილი Facebook. ხო, რომელიც ძალიან ბევრი აქამდე მე არ მახსენდება რომ ეგეთი რამე ყოფილიყო, ანუ პოსტები მახსენდება მილოცვებზე, ან ხო რაღაცა ესეთ დროს გასაგებია Twitter-ებზე, მაგრამ Facebook-ზე დაწერილი წერილით რომ ტრამპს მიმართა ვიღაცა. არა, ეს რაღაცნაირად საბოლოო განაცხადი არის შიდა აუდიტორიისთვის, რომ ჩვენ აი მორჩა დავამთავრეთ რა, ანუ არაფერი არ გამოვიდა, მორჩა ჩვენ უკვე დავასრულეთ და ჩვენ კი გვინდოდა მეგობრობა, მაგრამ ისინი არ მოდიან აქ. არ მოდიან და არ გვეთანამშრომლებიან და ნუ ხო, ვიდრე დავიწყებთ აბზაცებად განხილვას, მანამდე უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ფაქტობრივი უზუსტობა შეგვხვდება. კი ბატონო. ძალიან ცინიკური ტექსტი არის და რაღაცებს იბრალებენ თვითონ, რაც წარსულში ყოფილა სწორედ აი ამ ურთიერთობების კონტექსტში, სტრატეგიული პარტნიორობის მხრივ, რა წვრილიც ჩვენ გვაქვს შეტანილი იგივე სამშვიდობო მისიებში ასე შემდეგ. ძალიან ყურში მოსახვედრია ასევე რომ ხშირად შეგვხვდება ამ აბზაცებში ქართველი ხალხის სახელით საუბარი, რაც არის მათი ასევე ძალიან უკვე კარგად ნაცნობი ტექნიკა, მუდმივად ისინი ხას უსვამენ, რომ აი ქართველი ხალხი ზარალდება თუ ვინმეს მაგალითად დიპლომატიურ პასპორტებზე სავიზო რეჟიმს დაუმძიმებენ და გაუმკაცრებენ და ამით ქართველი ხალხის მუდმივად მათი ამოცანა არის, რომ პროცესში ჩართონ ქართველი ხალხი, ქართველი ხალხის აზრზე სახდენს გავლენას, ჩვენ ნაწყენი ვართ ქართველი ხალხი რომ თქვენ ასე ყურადღებას არ გვაქცევთ და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერს გზადაგზე გავივლით, დავაკვირდეთ, აი მართლა სტრიქონებს მიღმა, შენ გიყვარს ხოლმე ამის თემა რა წერილი. რაც კარგი, დავიწყოთ მაშინ ირაკლი კობახიძის ღია წერილი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ბატონ დონალდ ტრამპს, ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტს ბატონ ჯეი-დი ვანსს. რამდენიმე კვირის წინ მოგმართეთ წერილით ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებთან დაკავშირებით. აღნიშნულ წერილს წინ უსწრებდა ჩემი საჯარო განცხადებები, სადაც ღიად გამოვხატავდი საქართველოს მზაობას სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით განგვიახლებინა სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. თუმცა, პასუხი ჩვენს წერილზე და საჯარო განცხადებებზე დღემდე არ მიგვიღია. მეტიც დღემდე უმაღლეს დონეზე არ შემდგარა არავითარი კომუნიკაცია საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატების ხელისუფლებას შორის. აქ მინდა რომ ყურადღება გავამახვილო ასეთ ფრაზაზე სუფთა ფურცლიდან დაწყება. კი ბატონო. ეს მომხდა, კი ბატონო. რატომ ანუ ეს კითხვა ხო ძალიან ბუნებრივად ჩნდება. ვინ დასვარა ის წინა ფურცელი ხო არის? ხო, როგორ არ ვიცი. ხო, ანუ ამაშია საქმე რომ
თავად გააფუჭეს ეგ ურთიერთობა, თვითონ დაიწყეს თავდასხმები ელჩებზე, თვითონ დაიწყეს რაღაც deep state-ზე და გლობალური ომის პარტიაზე და ომში ჩართვის ბრალდება წაუყენეს სახელმწიფოს, რომელიც მისი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი იყო. თავდაცვის და უსაფრთხოების ნაწილში მათ შორის ძალიან დიდი წვლილი შექონდა და შეაქვს. გაწყვიტეს პარტნიორობა, აღარ ტარდება წვრთნები, ასე შემდეგ და მერე ეუბნები რომ თურმე სუბთაფურცლიდან უნდა დავიწყოთ და ახლა შენ რომ არიწყებ სუბთაფურცლიდან, ამაში შენ ხარ დამნაშავე. ანუ მე შენ გაგლანძღო, ბრალდებები წაგიყენო, მერე გითხრა რომ მოდი ახლა აი ხო რა იყო რა, ყველაფერი დავივიწყოთ. თან ამ დროს მე შენზე ვიყო დამოკიდებული და შენ გარეშე დავუცველი და მერე გითხრა რომ შენ რანაირი ვიღაც ყოფილხარ, კაცო. ვინ ხარ შენ, ტრამპი ხარ თუ ვიღაც ხარ? რაც ნიშნავს. ეს კი ხმას არ მცემ. ხმას არ ეს ხმის არ გაცემას ძალიან ის არის ჩემთვის მომხვდა ყურში, იმიტომ რომ ერთის მხრივ რაღაცა გამოშვების, საინფორმაციო გამოშვებები იწყებოდა იმით, რომ ლევან დავითაშვილი იქ შეხვდა და რას ქვია ეს ისეთი მაღალი თანამდებობის, ანუ ამაზე იყო ხაზგასმა და უცებ ვიგებთ, რომ არავითარი კომუნიკაცია საქართველოს და ამერიკას თურმე არ ქონია. არავითარი. ხო, აი ესეც ძალიან საინტერესო დეტალია კი, რომ ერთის მხრივ გაჯერებენ რაღაც ვითომ ხო, რაღაც შეხვედრები მოხდა. ესეც რაღაცა ისტერიკაზე მიანიშნებს ჩემი აზრით და აი ეგ კრიზისი, რომელსაც არ იმჩნევენ მუდმივად, ვითომ ლეგიტიმაცია აქვთ და ვიღაცები ელაპარაკებიან და ამ დროს აი ამ წერილში მაგის აღიარებაც არის კი. ხო, აქ არის ამ ზუსტად ამ დუმილზე, იმიტომ რომ უკვე ვეღარ იტყვის ქართული ოცნება რომ იქ თუ გუშინ დავითაშვილის ვიზიტის დროს ისინი საუბრობდნენ რომ აი ხალხი შეხვდა იქ და წერილიც ხო გამოაქვეყნეს ამაზე რომ ყველაფერი რაღაცა ორი ქვეყნის ურთიერთობებზე იყო იქ საუბარი, გაღრმავებაზე რაღაც მნიშვნელობებს ანიჭებდნენ ამ ამბავს და თუ გუშინ მნიშვნელობას ანიჭებდი და რაღაცა მაღალ დონეზე გვიმასპინძლესო ამბობდი, მაშინ დღეს რანაირად არის ხო, ნუ დუმილი ფაქტია რომ უკვე ღიად ამბობენ რომ იქიდან არის დუმილი, იმიტომ რომ დუმილია შემდეგ, ხო, დუმილი არის შემდეგ გაბზათშიც. აღნიშნული დუმილი გასაკვირია ქართული ხალხისთვის. საქართველოს ხელისუფლებისთვის, ქართული ხალხისთვის და საქართველოს ხელისუფლებისთვის რამდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში უკვე მრავალი წელია საქართველო არის ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე საიმედო პარტნიორი ჩვენს ურთულეს რეგიონში, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. საქართველო მხარში ედგა ამერიკის შეერთებულ შტატებს ყველაზე ცხელ წერტილში, მათ შორის ერაყში და ავღანეთში, სადაც საქართველო ერთსულ მოსახლეზე ყველაზე მეტი ჯარისკაცით იყო წარმოდგენილი. მხოლოდ ამ ორ მისიაში მონაწილეობით ჩვენმა პატარა ქვეყანამ ამერიკის შეერთებულ შტატებს 2.5 მილიარდი დოლარი დაუზოგა, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან საქართველოსთვის გაწეულ რეალურ დაგძახილის ნიშანია. დახმარებას მრავალჯერ აღემატება. ბარემ ამასაც წავიკითხავ, რეალურ დახმარებაში არ ვთვლით თანხებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის გადასარჩენად გამოიყო 2008-11 წლებში. მას შემდეგ, რაც სააკაშვილმა Deep State-ის დავალებით რუსეთთან ომი დაიწყო. კი ბატონო. ხო, ნუ აქ აი მისიებში მონაწილეობაზე პრინციპში თავში ვახსენეთ. მისიებში მონაწილეობასთან ერთად ჩემთვის რაც ძალიან მაბრაზებს არის რომ ქართველების ერაყში და ავღანეთში ყოფნა არის ბუღალტრულ დონეზე განხილული. და არსად მინიმუმ როცა ასეთ წერილს წერ, უნდა ახსენო მსხვერპლზე, რომელიც ადამიანურად გავიღეთ, ხო? და არა ის რომ ამდენი დოლარი დაგაზოგინი, ანუ რა ბუღალტერია ეს? ახსენე რომ მაგერ ამდენი სამხედრო შეეწირა ამ სამშვიდობო მისიებს. ძალიან გავს იმას, რომ მთავარია ცოცხლები, ეკონომიკური გმირობა, რომ უფრო დიდი გმირობაა, კობახიძემ არ თქვა, რომ ეკონომიკაში რომ შეიტან წვლილს ეს უფრო დიდი გმირობა ყოფილა, ვიდრე თავს რო გაწირავ ფიზიკურად რომ მოკვდები სამშობლოს გამო და ეს შესაძლოა შეგნებულად არის, კი, ანუ გამორჩენილი, ამის თქმა გინდა, ხო, რომ გამორჩენილი კი არ არის ტექსტიდან, რომ აი ჩვენ მსხვერპლი გავიხეთ ადამიანური სისხლი დავუყარეთ, კი არა.
ანუ მაგაზე ხაზგასმა სხვა თემებთან მოდის უკვე წინააღმდეგობაში რა. იმიტომ რაც მანამდე თქვა, რაც ჩვენ ქვეყანაში თქვა, რომ ადამიანების სიკვდილი მათი თავშეწირვა პირდაპირ მნიშვნელობით არ არის იმ წონის გმირობა, როგორც ეკონომიკური სარგებლის მოტანა ქვეყნისთვის. ხო და ანუ ისაც უნდა ვთქვათ ამ საუბარში, რომ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დროს ყველა სამხედრო პირის აღქმაში რა იყო, ხო? ანუ და ეს მხოლოდ აღქმებში არა, ეს ოფიციალურად გამოსვლებშიც ასე ჟღერდებოდა მუდმივად და ანუ ამოცანა ეს იყო, რომ ჩვენ თქვათ სხვა სამშვიდობო მისიაში მონაწილეობით, რომელიც რაღაც ჩვენს ტერიტორიაზე მიმდინარე კონფლიქტს არ ეხება, ამით ჩვენ პირდაპირ ვიცავთ და ეს მსხვერპლიც გაღებულია იმის გამო, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ეროვნული ინტერესები, რომ ჩვენ გავაღრმავოთ სწორედ ამ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობა, ჩვენ ვიყოთ გლობალურ უსაფრთხოებაში წვლილი შემტანი, იქიდან გამომდინარე, რომ ამის ფასი არის შემდეგ უკვე ის, რასაც ქვეყანა საპასუხოდ იღებს არაღიარების პოლიტიკიდან დაწყებული ტექნიკური და ფინანსური და ადამიანური დახმარებით პოლიტიკური მხარდაჭერით გაგრძელებული. სწორედ აი ამ მისიებში მონაწილეობის დამსახურება იყო მათ შორის ის, რომ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის წარმოებაში ფლაგმანი სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები იყო და მაშინ როდესაც აღიარეს ამ რუსეთის გავლენით გარკვეულმა სახელმწიფოებმა და ეს აღიარება უკან წააღებინეს შემდეგ, ხო? ანუ მთავარ როლს სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები ასრულებდა აი ამ დიპლომატიურ ომში და ხშირად ეს ყველაფერი ხდებოდა ისე, რომ პირველ ხაზზე სულაც არ იყვნენ ქართველი დიპლომატები. სამშვიდობო მისიებში მონაწილეობაზე კიდე რისი დამატება მინდოდა, რომ ცოტა უსინდისობა არის, რომ ეს პოლიტიკური გუნდი ახლა მიიწერს ფარად იყენებს, ასე ვთქვათ, აი ამ თემას. დაახლოებით იგივეა, რაც ქართველი ხალხის სახელით რო ლაპარაკობენ რა, ანუ ის აბსოლუტურად სხვა დამსახურება არის და მეორეს მხრივ, ანუ მგონია, რომ სწორედ მაგ მსხვერპლის გამო დღემდე არის ეს დღემდე ვიღებთ ამის შედეგებს რა, აი ამის თქმა მინდოდა, რომ ეს წარსული პარტნიორობა არის სწორედ იმის საფუძველი, მათ შორის ამ სამშვიდობო მისიებში მონაწილეობა არის იმის საფუძველი, რომელიც დღემდე ახსოვთ არა მხოლოდ ამერიკელებს, მათ შორის გერმანელებს, რომელთაც საელჩოზე იყო თავდასხმა ცნობილი ოპერაცია არის ქართული სამხედროების მონაწილეობით, გერმანიის საელჩოზე, როდესაც ავღანეთში იერიში მიიტანეს, ქართულმა სამხედროებმა საკუთარი გმირობის ხარჯზე იქ გადაარჩინეს ეს დიპლომატიური მისიის წევრები და ასე შემდეგ. ანუ ამ ისტორიებს კვლავ მოაქვს შედეგი და ეს ღვაწლი სულაც არ არის ისე ჩავლილი და დღემდე თუ ეს პარტნიორები, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები, რომ დღემდე ხელს არ გვიშვებს და მე ასე აღვიქვამ რა, ის რომ დღეს მეგობარი აქტის შესახებ მუშაობენ სწორედ, ის რომ მცდელობა არის, რომ აქ საზოგადოებრივი, თქვათ, საზოგადოებას ხელი შეუწყონ განვითარებაში და ბოლომდე არ ჩავრჩეთ ამ რუსეთის გავლენის ქვეშ და აი ამაში ცდილობენ რომ მუდმივად ხაზს უსვამენ რომ ჩვენ ხალხს ვეხმარებით და არა ანუ ამათ აქცევენ იზოლაციაში, მაგრამ ხალხთან ურთიერთობებს არ წყვეტენ. აი ამის საფუძველი სწორედ ეს წარსული ურთიერთობები არის, წარსული პარტნიორობა არის და მათ შორის ის გაღებული მსხვერპლი, რომელსაც ახლა ვითომ ესე ფარად იყენებენ, რომ აი ჩვენ ამდენი გავაკეთეთ, თქვენ არაფერი არ გაგიკეთებიათ, ეგ იმ ხალხმა გააკეთა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ბატონო და ამავე აბზაცში არის ეს დახმარებად რომ ართვლიან 2008-11 წლებში გამოყოფილ თანხებს, სადაც ასეთი ფრაზაა, რომ კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რომ მას შემდეგ რაც სააკაშვილმა Deep State-ის დავალებით რუსეთთან ომი დაიწყო. ანუ ეს Deep State-ი თუ ამერიკიდან მოდის, გამოდის რომ სააკაშვილმა ომი დაიწყო ამერიკის დავალებით. ანუ რუსეთი კი არ შემოიჭრა 2008 წელს საქართველოში. არა, იგივე რაც აი უკრაინასთან მიმართებაში აქვთ. რომ არა, აი პუტინს ომი ჩვენ გამოუცხადეთ, თუმე ჩვენ დავბომბეთ მძინარე ცხინვალე, ანუ ამის გაგრძელება არის, ეს ყველაფერი ხდებოდა Deep State-ის დავალებით და მე კომპენსაციისთვის რაღაცა ფული გამოუყვეს რეჟიმის გადასარჩენად სააკაშვილს და ეს ვერ ჩაითვლება ხალხის დახმარებად. ასევე რა ვერ ჩაითვლება დახმარებად, რეალურ დახმარებაში ასევე ართვლით თანხებს, რომელიც ამერიკის საელჩოს
USAID-ის, NED-ის, Soros-ის ფონდის და სხვა არხებით საქართველოში რადიკალიზმისა და სიძულვილის გასაღვივებლად, რევოლუციების მოსაწყობად, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იმიჯის შესალახად, რელიგიური ექსტრემიზმის წასახალისებლად, სახელმწიფო ინსტიტუტების დასასუსტებლად, გენდერული და LGBT პროპაგანდის საწარმოებლად და სხვა მსგავსი მიზნებით გამოიყოფოდა. ერთი შემიძლია ვთქვა, რომ ერთი კი არა, რამდენიმე მინდა რომ ვთქვა, ერთი რომ იმ პერიოდზე, რა პერიოდზეც აქ არის საუბარი, ხო? მანამდე გამოყოფილი თანხებით, ირაკლი კობახიძე თავად მუშაობდა სოროსის ფონდში. ანუ ამ ფონდიდან მიღებული თანხებით თავადაც მაშინ გამოდის, რომ Deep State-ს ემსახურებოდა. მეორე მართლმადიდებლურ ნაწილზე შეურაცხყოფაზე მინდა რომ ვთქვა, რაც ჩემი თვალით მინახავს, მარტო ერთი მაგალითი რომ მოვიყვანო, ჯვრის მონასტრის რეაბილიტაცია ჩაატარა ამერიკის საელჩომ. თანხა გამოყოფილია ამერიკიდან. ამიტომ ერთი იმის თქმა, რომ აქ ვიღაცა ჩვენს მართლმადიდებლობას ებრძვის ამერიკელი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვჭირდებით როგორც მართლმადიდებელი და ასეთი კულტურული ერი, არის ძალიან დიდი ტყუილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტი შეიძლება ჩამოითვალოს, რაშიც ამერიკის საელჩომ თანხა მისი მოქალაქის გადახდილი ბიუჯეტიდან ჩვენ გამოგვექცავნა. ეს ხოთა შორის მახსოვს, რომ USAID-ის თემა რომ გააქტიურდა, მაშინ გავრცელდა ჩამონათვალი, ძალიან გრძელი ჩამონათვალი გავრცელდა იმ პროექტებისა, რაც სწორედ ამერიკული დაფინანსებით საქართველოში არის განხორციელებული, აქ იყო არა მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის აღდგენაზე საუბარი და რაღაც ჰუმანიტარულ ნაწილზე გარდა ამისა, უამრავი ინფრასტრუქტურულ პროექტზე იყო საუბარი, რომელსაც ხშირად მე მიდიან ხოლმე და ლენტებს ჭრიან და თავს იწონებენ და საკუთარ წარმატებად და საკუთარ საქმეთ ასახებენ ხოლმე. გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა, უშუალოდ მთავრობის დაფინანსების მხრივაც უამრავი პროექტი არის დაფინანსებული. ამიტომ აი ესაც ნახე, აქ სიმბოლური რა არის ციტატო, ეს ხალხი ლაპარაკობს მეგობრობაზე. ამბობენ აი სწორედ ამ რეალობის გამრუდებას ცდილობენ, რომ მე იქნება ორუელისეული შედარებები ხომ მუდმივად მოყავთ, რომ ომი მშვიდობა და მეგობარი მტერი. ანუ ყველაფერთან ერთად აი ეს მთელი კამპანია ამ ტექსტის ჩათვლით არის ძალიან უმადური. ძალიან დიდი უმადურობა არის, რომ და რაცა დაუფასებლობა არის, რომ შენთვის ამდენი რამე გაუკეთებიათ. ჩვენ არ გვისაუბრია უსაფრთხოების ნაწილში, ხო? იგივე საზღვრის მე მქონდა ერთი ვიდეო მათ შორის Redline-ზე ჩაწერილი, სადაც რა დავკარგეთ, აი სწორედ პარტნიორობის გაწყვეტა რომ მოხდა, მაშინ ჩავწერე ეგ ვიდეო და რაღაც ჩამონათვალი მქონდა რა. უდიდესი როლი აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, მათ შორის საზღვრის დაცვის მიმართულებით. სანაპირო დაცვა მათი დახმარებით და მათი დაფინანსებით შეიქმნა და ჩამოყალიბდა. გარდა ამისა, სახმელეთო უშუალოდ საოკუპაციო ხაზთან კონტროლის თვალსაზრისით აღიჭურვა და მე ამაზე ცალკე საკითხი იყო, გამოვიდა ამაზე ინფორმაცია, ხო? ეს პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი, რომელიც შტატებშია წასული, გამახსენე რა გვარია? შაიშმელაშვილი ამბობდა, რომ ჩვენ გვაქვს შესაბამისი აღჭურვილობა სწორედ შტატების მიერ გადმოცემული იმისთვის, რომ ინციდენტების პრევენცია მოხდეს, წინასწარ მოხდეს კონტროლი ზონების, ვინ გადადის, ვინ გადმოდის და წინასწარ მივიღოთ გარკვეული ზომები იმისთვის, რომ იქ ადამიანებს არ იტაცებდნენ, არ იყოს მკვლელობები და ასე შემდეგ და რაღაცების თავიდან არიდება შესაძლებელია, ეს კაცი ამას ამბობს ყოველ შემთხვევაში. და ამას შეგნებულად არ იყენებენ და ეს მიმართულება საერთოდ არის მოდუნებული, მსუბუქად რომ ვთქვათ, ხო? ანუ რა გამოდის ხო რომ დაუბრუნდეთ აქ რა, რასაც ეს ხალხი ამბობს, რომ თურმე ეს დახმარებად არ შეიძლება ჩაითვალოს და რასაც ეს ხალხი ამბობს, რომ თურმე აქ რაღაც სახელმწიფოებრიობის მოშლისთვის გამოყოფდა ვიღაც დაფინანსებას, ესე არ არის და თუ ვინმეს უნდა ამაზე ინფორმაციის მოძიება, ძალიან მარტივად იწებნება, ჩაწერეთ Google-ში და ნახეთ რა პროექტები არის დაფინანსებული და რა შედეგები არის ამით. ამ ხელა სახელმწიფოს და ისევ მტკიცებულებების გარეშე ეუბნებოდა, რომ შენი ქვეყნიდან ჩემ ქვეყანაში ფულს რიცხავ, იმიტომ რომ აქ რევოლუცია მოეწყოს და ექსტრემისტული ჯგუფები წახალისდნენ, არის ბრალდება. ანუ რეალურად ეს ბრალდება, ანუ
რა დაფინანსება, უბრალოდ დაფინანსება კი არ არის ახლა, მაგრამ იმას აბრალებს. ანუ სახელმწიფო გადატრიალების 4 მცდელობას რო ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროპელებს აბრალებენ, ეს ხომ ახალი არ არის, ანუ ეს ძალიან ღია ბრალდებები არის და სწორედ აი ამ ბრალდებების უკავშირი არის ის, რომ არავინ ხელს არ ართმევს ამ ხალხს, არავინ არ ეთანამშრომლება და სრულ იზოლაციაში აქცევენ და მუდმივად ხას უსვამენ ისინი, რასაც ესენი პირიქით აკეთებენ, რომ ქართველი ხალხი ზარალდება, ვითომ არა. ისინი ხას უსვამენ, რომ ჩვენთვის მიუღებელი არის ხელისუფლების მიერ არჩეული კურსი და ჩვენთვის პრიორიტეტი არის ხალხთან ურთიერთობა და ჩვენი კარი ქართველი ხალხისთვის რჩება ღია. და ის მეგობარი აქტი, რომლის განხილვაც მიდის, ხო? ანუ მაგ შესაძლებლობას ტოვებს სწორედ, რომ თუ იქნება პოლიტიკური კურსის ცვლილება პირიქით, რასაც ესენი ამბობენ, სუფთა ფურცლიდან დავიწყოთ, რომ მაგას გულისხმობს ის აქტი, რომ პარტნიორობას და უფრო კიდევ მეც ვიდრე აქამდე იყო, მათ შორის სავიზო ნაწილშიც და ეკონომიკური თანამშრომლობის ნაწილშიც და აღარაფერს ვამბობთ პოლიტიკურ მხარდაჭერაზე, ხო? ანუ აბსოლუტურად რეალობის გადმოტრიალება ხდება და ამის შეთავაზება ამ შემთხვევაში ხო ბევრჯერ ვთქვით და ალბათ კიდევ ვთქვით, რომ ეს არ მიემართება შტატებს, ეს მიემართება ქართველ ხალხს მართლაც, რომ აი ხალხმა ვთქვათ, რომ აი ეს დამპალი ამერიკა როგორ თურმე არაფერში არ უნდა გვჭირდებოდეს და გენი აქ საქმეს გვირევენ და წყალს გვიმხრევენ. კი ბატონო. გავაგრძელოთ. იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ საქართველო მრავალი წლის მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ნამდვილ სტრატეგიულ პარტნიორად რჩებოდა და ამგვარი სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენის მზაობას დღესაც გამოხატავს ახალი ადმინისტრაციის დუმილი, როგორც საქართველოს ხელისუფლებისთვის, ისე ქართველი ხალხისთვის გასაკვირია. აქ კიდევ ერთი კომპლექსი, რაცაც უკვე ვისაუბრეთ, რომ ძალიანაც საღელვებთ ხელს ვინ ჩამოართმევს და ძალიანაც უნდათ რომ რაღაცა კონტაქტზე სადმე გავიდნენ, მაგრამ გვიანია დუმილად დარჩა, ხო? მგონი ძალიან დააგვიანეთ. აქ უკვე იწყება ფაქტების მოყვანა. წავედი. საერთაშორისო რეიტინგის თანახმად საქართველო არის ლიდერი რეგიონში დემოკრატიის, სამართლის უზენაესობის, ადამიანის უფლებების, მედიის თავისუფლების, სასამართლოს დამოუკიდებლობის, სახელმწიფო ინსტიტუტების სიძლიერის, კორუფციის სიმცირისა და სხვა კრიტერიუმების მიხედვით. საქართველოს ლიდერობას ადასტურებენ ისეთი ინსტიტუტებიც, რომელთა მიმართ თქვენს ადმინისტრაციას განსაკუთრებული ნდობა აქვს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით და იმ ფონზე, რომ თქვენ არაერთ თუმცა ღიად არადემოკრატიულ და ავტორიტარულ სახელმწიფოებთანაც აწარმოებთ აქტიურ დიალოგს და კომუნიკაციას, საქართველოსთან დაკავშირებით თქვენს დუმილს ჩვენთვის ლოგიკური ახსნა არ აქვს. ოპა. აი ესე რა ქვია. იმდენი რამე ჩამოთვალეს, რომ კიდევ მრავალიო რო თქვენს ვერ მივხვდი, ანუ რეგიონში რომ მოწინავე ვართ ყველაფერში და სხვაში უკვე რაღა იგულისხმოს, აღარ ვიცი. ყველაფერი ეს რეგიონში რომ მოწინავე, დღესაც რაღაც კვლევა დადეს, ხო იცი? ნახე ეგ ამბავი, რაღაც კვლევა გამოქვეყნეს, რომ საქართველოს ევროპაში პირველი არის დემოკრატიის განვითარების კუთხით. არ გინახავს? არ მინდა. მაგით დაიწყო გამოშვებები, რაც რას ამბობ. ხო, მან ის მინდოდა მე თქვა, ნაკლებად დემოკრატიულ სახელმწიფოებსო თანამშრომლებითო. ნახე, ეს მაგალითი უნდა მოვიყვანო. წეგან საუბრობდით, მე მგონი კადრს მიღმა, ხო? სირიის ახალი პრეზიდენტი, რომ ტრამპ ტაუერის აშენებას თავაზობს დამასკოში. კი ბატონო. და გარდა მაგისა, შეთავაზება გააკეთა ალ-შარამ, რომ მინერალებს ხო, როგორ ქვია ამ კაცს, ახალი პრეზიდენტია, ჯერ კარგად ვერ დავიმახსოვრე. მაგას მე მაიცეთ. ხო, ალ-შარა არ შემშლია კი, აჰმედ ალ-შარა. აჰმედ ალ-შარას თავაზობს, რომ როგორც უკრაინასთან გაფორმდა მინერალების წდომის ნაწილში, იგივე იდენტური ხელშეკრულება ჩვენს შეგვიძლია გავაფორმოთო და აქვე არ დაგვავიწყდეს, რომ ეს სირიის ახლად არჩეული პრეზიდენტი სულ ცოტა ხნის წინ საფრანგეთში ემანუელ მაკრონს ხვდებოდა, პიჯაკი ეცვა, მოწესრიგებული წვერით, ცოტა ხნის წინ სამხედრო ფორმაში რო იყო და ბევრისთვის ტერორისტად რო აღიქმებოდა, ახლა ხო. ნუ მან საინტერესო ამბავი ის არის, რომ სწორედაც აი ამ ნაწილშიც ჩანს, რომ შტატებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის რუსული გავლენის წინააღმდეგობა. ანუ რა მოხდა ხო სირიაში რუსული გავლენები იქიდან უკუაგდეს, ასადი გაიქცა მოსკოვში, დასავლეთის ხელშეწყობით დიდი ალბათობით და თურქეთის ძალიან დიდი მონაწილეობა იყო, რომ ეს ალ-შარა მოახერხა ის, რომ
ჩამოშალა ეს ასადის რეჟიმი და ახლა იქ სულ სხვანაირი პროცესები მიმდინარეობს. გაყარეს იქიდან რუსული სამხედრო გავლენები და ბაზები და იქ არის საუბარი ახლა ამერიკული ბაზების განთავსებაზე, ხო? ანუ ეს დასავლეთისთვის მნიშვნელოვანი არის ეს გეოპოლიტიკური ამბავი, სწორედ რომ რუსეთის გავლენები უნდა შემცირდეს, ირანის გავლენები უნდა შემცირდეს. აი ამ ყველაფერზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ და მათთვის სწორედაც რომ მისაღებია ისეთი პოლიტიკური ჯგუფების თანამშრომლობა, რომლებიც ამ ყველაფერს უპირისპირდება და ამ შემთხვევაში ჩვენ რეალობაში ვსაუბრობთ იმაზე, კაცზე, ანუ იმ კაცის წერილს ვკითხულობთ ახლა ჩვენ, რომელიც ჩასული იყო ანაშვიდი არ გაუმაზავს, სადაც ხვიროდნენ სიკვდილი ისრაელს და სიკვდილი ამერიკას და ის მეორე დღეს მაგერ ჰამასის ლიდერი ესწრებოდა ამ ყველაფერს და ის მოკლეს. ანუ ეგ არის საკვანძო ამბავი მანდ და ამის აი ამ ყველაფრის ფონზე ცდილობენ რომ განსხვავებული რეალობა შესთავაზონ ახლა ხალხს რომ ჩვენ კარგი ბიჭები ვართ და ისინი ცუდი ბიჭები არიან იმიტომ რომ ხელს არ გვართმევენ და ვიღაცებს ვინც ჩვენზე ცუდი ბიჭები არიან იმათ უფრო ხელს ართმევენ იმ ცუდ ბიჭებმა სხვა არჩევანი გააკეთეს ხო ფაქტია და მიდის აქ გავლენების ცვლილება და ახალი პარტნიორობის შანსი ჩნდება და შენ როცა გუშინ იმას სამხედრო ფორმა ეცვა და კალაშნიკოვით დარბოდა სირიაში, ხო, ვიდრე პრეზიდენტი გახდებოდა, მაშინ სტრატეგიული პარტნიორი იყავი და ხელს გართმევდნენ და ოფიციალურ დახვედრებსაც გიწყობდნენ და რა ვიცი მე, სამაგალითო წიყავი აღმოსავლეთ პარტნიორობაში, მაგრამ მოახერხე ის რომ იმან სხვა რამ მოახერხა, იმან გაიხადა სამხედრო ფორმა და პრეზიდენტი გახდა, შენ მოახერხე ის რომ დაკარგე სტრატეგიული პარტნიორობა და ეს ყველაფერი გაცვალე რუსეთის გავლენებზე დადიხარ 9 მაისს მოსკოვში აგზავნი იქ არაოფიციალურ დელეგაციებს, ლაპარაკობ რუსეთთან დიალოგის აღდგენაზე, ეძახი მიდიხარ პანაშვიდებზე და ნუ ხო ეს არის რეალობა და ეს არის შედეგი. აი ამ რეალობის გამბროდებასთან გვაქვს საქმე. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, თუ დავაკვირდებით ჩვენი ხელისუფლებისა და თქვენი ადმინისტრაციის საჯარო რიტორიკას, თვალშისაცემია სრული ღირებულებითი და იდეოლოგიური თანხვედრა ჩვენს ხედვებს შორის. ჩვენ ღიად ვსაუბრობდით Deep State-ის, USAID-ის და NED-ის და სხვა შესაბამისი სუბიექტების დანაშაულებრივ საქმიანობაზე რამდენიმე წლით ადრე, ვიდრე თქვენ იდენტურ განცხადებას გააკეთებდით. ჩვენ გვაქვს სრულიად იდენტური შეფასებები უკრაინის ომთან, გენდერულ და LGBT პროპაგანდასთან და მრავალ სხვა საკითხთან დაკავშირებით. ამგვარი ღირებულებითი და იდეოლოგიური თანხვედრის ფონზე ქართველი ხალხის პირველადი მოლოდინი იყო, რომ საქართველო იქნებოდა ერთ-ერთი პირველი, რომლის მიმართაც თქვენი ადმინისტრაცია განსაკუთრებულ ინტერესს გამოხატავდა. ხო, სწორად წავიკითხე. ამგვარი ინტერესი თქვენ გამოხატეთ რუმინეთისა და გერმანიის მიმართ, სადაც ევროპული ბიუროკრატიის მხარდაჭერით არადემოკრატიული აქტები განხორციელდა, თუმცა ქართველი ხალხის და ჩვენ და გასაკვირად საქართველოსთან მიმართებით ამგვარი ყურადღება თქვენ დღემდე არ გამოგიჩენიათ. ოკეი, გერმანიასთან და რუმინეთთან მიმართებით საუბარია იმაზე, რომ რაღაცა ულტრამემარჯვენე პარტიების კანდიდატების მოხსნა რომ მოხდა, თურმე არადემოკრატიული აქტები რო განხორციელდა. ხო, ანუ არადემოკრატიული აქტი ის არის, რომ იმ ხალხმა თავის სახელმწიფოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, რაღაც ექსტრემიზმი აირიდა თავიდან და პრორუსულ რაღაცა გავლენებს დაუპირისპირდა, ამით ეს ყოფილა ანტიდემოკრატიული და ამას პრობლემად აღვიქვამთ თურმე ჩვენ აქ. არა, თან ღიად რო ამბობენ, რომ ჩვენ გვეგონაო, რომ მეტ ყურადღებას მოგვაქცევთ თვითონ, მაგრამ რაღაცა ეს 20 იანვარი ეთყობა ტრამპმა არის ცოტა. ამათ მაკითხვეს, მაგრამ იმას არ უთხრეს, რომ 20 იანვრამდე გვაქვს ჩვენ აქ ვადანათქვამია. ხო, მან დასაწყისში მინდოდა რაღაცაზე ყურადღების გამახვილება. USAID-ის, NED-ის, Deep State-ის ხო, Deep State-ი. ჩვენ ჯერ საერთო შეხედულებები, ხო, საერთო შეხედულებები ვითომ უკრაინასთან მიმართებით, ხო? ანუ ეს ხალხი დაიკარგა ამერიკის პოლიტიკის, ან ტრამპის პოლიტიკის კვალდაკვალ, რომელსაც ვადევნებთ ახლა ჩვენ თვალს უკრაინასთან მიმართებაში.
ტრამპმა აჩვენა აბსოლუტურად განსხვავებული ტაქტიკა საწყის ეტაპზე, მოლაპარაკებებზე, როდესაც დაიწყო საუბარი, დაიწყო ჯერ ორივე მხარის დაწნეხვა, თვითონ პუტინის ქება და ამათ რატომღაც ჩათვალეს და ამაზე საინფორმაციო კამპანიაც ააგეს, რომ როგორც კი ტრამპმა დაიწყო ზელენსკიზე ცუდად საუბარი, როგორც კი მისი მათ შორის, ეს ხალხო იყო პოლიტიკური განცხადებები და თამაში. ამის ფონზე არც სამხედრო დახმარება შეჩერებულა, ორი დღით იყო ეს რაღაცა ტაქტიკური თამაში ვით გამოვიდა და მეორე დღეს ისევ დაბრუნდა ის რეალობა რაც არსებობდა. დღეს აბსოლუტურად სხვა მოცემულობა არის, აგერ სწორედ ტრამპთან და მის პოლიტიკასთან კოორდინაციით ზელენსკი პირისპირ დამიჯექიო ეუბნება პუტინს და თურქეთში ხვალ შესაძლოა შეხვედრა გაიმართოს და შეხვედრა იქ პუტინი ჩამსვლელი არ არის და ეს ძალიან ცხადი არის. რის თქმა მინდა, ამერიკის შეერთებული შტატები აბსოლუტურად სხვა ტაქტიკით მიუდგა რუსეთთან ურთიერთობას უკრაინასთან მიმართებით. ამ ხალხმა პარტნიორობა რეალურად გააღრმავა, ამაზე მეტყველებს მათი უფრო მეტი კოორდინაცია და ამაზე მეტყველებს თუნდაც ეს მინერალების შეთანხმებაც, რომელიც გაფორმდა. აი ამ პროცესში იყო ტაქტიკების ცვლილება. აი ამ დროს აქ ქოცებმა დიდი ზარზეიმი ატეხეს, რომ მორჩა, აი ხომ ამბობდით, ტრამპი ჩვენი კაციაო, ზელენსკი ცუდი კაცია და მაგას ლანძღავსო, მაგას ცოტა ხანში მოიქნებენო და მოაშორებენო, იქო არჩევნები ახალი ჩატარდება, მორჩა შავმა კატამ გაირბინა მათი აზრით და რადგან აი ამ ამბავს ასე აყმნენ და ამაზე წამოიწყეს კამპანია, ახლა უკვე ჩიხში არიან. იმიტომ რომ ეხლა რეალობა შემოbrunდა, ხო? და მე მგონი ცოტა უკან არიან ჩარჩენილი აი ამ ნაწილში, როცა ამბობს რომ ჩვენ ერთი და იგივე შეხედულებები გვაქვს უკრაინასთან მიმართებით, ეს ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეგრე არ არის. რაღაც მარტის კალენდარზე არიან. ხო, მარტის კალენდარზე არიან, კი, გეთანხმები. სხვა მოცემულობაა დღეს. და იგივე აი თუნდაც deep state-თან მიმართებით აი მანდაც მაგრად დაიკარგნენ თუ დააკვირდით. კი, ეს deep state-ი ხო ვერ ჩამოყალიბდნენ. ჯერ ერთი რო ვერ ჩამოყალიბდნენ და მე კიდე მანდ ვერ გაიგეს დაიკარგნენ სადა, უბრალოდ კი არ დაიკარგნენ, ხალხის დაკარგვას ცდილობენ, მსმენელის და მაყურებლის და მკითხველის დაკარგვას ცდილობენ მაგ ამბავში რა, მანდაც აბსოლუტურად გამრუდებული აღქმა არის, რას გულისხმობს ტრამპი და მისი ადმინისტრაცია, როდესაც deep state-ის დამარცხებაზე საუბრობს და რას გულისხმობენ ესენი, როდესაც deep state-ზე და მის დამარცხებაზე საუბრობენ, ახლა რებრენდინგიც დაემატა ამ ყველაფერს და ეს ბოდვები აბსოლუტურად არის ბმაში და პირდაპირ პარალელები არის რუსულ ნარატივთან რა, პირდაპირ მედვედევის და სხვების პუტინის და მათი message box-ებია ერთ-ერთი მათი პროპაგანდისტების განცხადებები ერთ-ერთ შემთხვევა, ამას წინათ შემხვდა რაღაც ტექსტი იყო კობახიძის და მედვედევის ერთ-ერთში გასულ სრულიად ერთი და იგივე კი აბსოლუტურად ერთი და იგივე ხო ტრამპმა ვერ დაამარცხა deep state აქაც ეგ ნაწილი იყო deep state-ის გაგებაც აბსოლუტურად სხვანაირი არის რა იქ ეგ ყველაფერი იყო ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ტრამპმა ეგ საუბარი დაიწყო წინასაარჩევნოდ ეგ იყო წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი მაგას მოყვა ბიუროკრატიაზე აი ეს იმის რა ქვია ილონ მასკის ცნობილი კადრი ხო ნახეთ ბენზოხერხი რო უჭირავს და რო დაიწყო კადრებს ეგ იყო აბსოლუტურად შიდა მოხმარების ამბავი და სულ სხვა გაგება აქვს იქ deep state-თან ბრძოლას ბრჭყალებში ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან და სულ სხვა გაგებით გვთავაზობენ ამას აქ რომ თურმე აი გლობალური ომის პარტია და ეს შეთქმულების თეორიები რომ აი ომებს გეგმავდნენ და 2008-შიც თურმე მაგათი დაგეგმილი იყო უკრაინაში რაც ხდება ეგ უბედურებას deep state მაქნა და რა ვიცი 1000 რამეს გვიქადის კიდე თურმე ყველა აბზაჩი რაც წავიკითხეთ ბოდვა არა სრული და მე მგონია რომ ამ წერილში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი აბზაცი რომელიც უფრო გამოხატავს ქართული ოცნების მაღალჩინოსნების შინაგან მდგომარეობას. კვლავად ძალაშია სრულიად გაუგებარი სანქციები საქართველოს ვიცე-პრემიერის და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლების მიმართ, რომლებმაც ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ დაგეგმილი და USAID-ის ხაზით დაფინანსებული რევოლუციის მცდელობა და ძალადობა ეფექტურად აღკვეთეს. გარდა ამისა, რამდენიმე დღის წინ ამერიკის კონგრესმა მიიღო აბსურდული კანონი, ეგრეთ წოდებული მეგობარი აქტი, რომელიც არის მტრულად გამსჭვალული ქართველი ხალხის
და მის მიერ არჩეული ხელისუფლების მიმართ. სიტყვა მეგობრის მნიშვნელობიდან გამომდინარე ეს კანონი გვახსენებს ჯორჯ ორუელის მოდელს, რომლის მიხედვითაც ომი არის მშვიდობა, მტერი კი მეგობარი. ხო, რა ვიცი, ამას ეს არის რაღაცა, რა ქვია, ქართულად ამ სიტყვას ღაღადია უკვე, რომ სანქციები და ეს მეგობარი აქტია, მთავარი მამოძრავებელი ძალა, თუნდაც ამ ხო, ანუ წერილების დაწერის, ხო, რომ სიმპტომზე მიანიშნებს, რომ მაგრად ეშინიათ მაგრამ. შიშის ამბავია, ხო. სხვადასხვა პარლამენტისგან აბსურდული აქტების მიღებას ჩვენ ბოლო პერიოდში მიჩვეული ვართ და ამდენად მეგობარ აქტზე საერთოდ არ გავამახვილებდით ყურადღებას, რომ არა ის გარემოება, რომ ამ აქტს არაერთი სუბიექტი თქვენს ადმინისტრაციას მიაწერს. ამ აღქმას ამყარებს ის გარემოებაც, რომ თქვენს ადმინისტრაციას მეგობარ აქტზე არავითარი კრიტიკული განცხადება არ გაავრცელებია. ამ ყველაფრის გამო ეს კანონი ამცირებს ქართველი ხალხის ნდობას და არა მხოლოდ კონგრესის, არამედ სამწუხაროდ თქვენი ადმინისტრაციის მიმართაც, რომელსაც ქართველი საზოგადოება სხვადასხვაგვარი იმედით შეჰყურებდა. ანუ რაღაცა თითქოს კიდე რომ რაღაც მცდელობა არის, რომ გაიმიჯნოს ტრამპის ადმინისტრაცია და თუნდაც კონგრესში მიმდინარე პროცესი. ხო, თუმცა აქ რესპუბლიკელებმა არ დაუჭირეს იმ მეგობარი აქტის მიღებას წარმომადგენელთა პალატაში მხარი, ხო? ანუ 300 კაცზე მეტმა მისცა ხმა. და ალბათ აქ ნაწყენი ტონი შემოდის, რომ გარდა იმისა, რომ მხარი დაუჭირესო, არც კი გააკრიტიკეს დანარჩენებმა, ვინც მხარი არ დაუჭირაო. ხო, ანუ არც კი გააკრიტიკეს და არც გააკრიტიკებენ და ამის შეჩვევას ცდილობენ სწორედ ანუ ხალხისთვის ამის მიწოდებას, რომ ანუ მათ უკვე მოლოდინს უჩენენ, წინასწარ ეს არის რაც თავის დაზღვევა, ანუ მათ არა აქვთ არანაირად იმედი და რა ვიცი, საიდან უნდა ქონდეთ მაგის იმედი, რომ საბოლოოდ ეს აქტი მიღებული არ იქნება ეს აქტი მიღებული, სადაც ამ ხელა მხარდაჭერა ქონდა წარმომადგენელთა პალატაში. ესაც იციან, რომ ტრამპი ამას მოაწერს ხელს და წინასწარ ხდება შემზადება აზრის, რომ აი ხალხი იყოს ამისთვის მზად. ანუ როგორ ვეძახით, ამას ჩაფენა ხდება წინასწარ რა. კი, მომზადება. როგორც ეს იყო, თქვათ, იგივე ხდება ეხა უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით, ხო? მეორე მხარეს რომ გავიხედოთ, რას აკეთებენ? როდესაც ამაზე საუბარი დაიწყო, ეგრევე დაიწყო კამპანია პარალელურად, რომ რაში გვჭირდება ეს ღვთიური მანანა ხომ არ გგონიათ, ხო არ დაგვავიწყდა ეს? და რომ ქართველობა უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეროვნული რაღაცა სულისკვეთება და რაღაც თემები შემოიდა. ანუ როდესაც რამის მათი გამოისობით დაკარგვის რისკი ჩნდება, მაშინვე იწყება თავის ანუ ეს არის ერთის მხრივ მის აღიარება, რომ ისინი ელოდებიან და ხო, ნუ ამზადებენ საზოგადოებას მაგისთვის, რომ ამაზე რაღაცა მკვეთრი რეაქცია არ ქონდეთ რა და თანდათან ცდილობენ იმის და უბრალოდ მათი მთელი უბედურება რაშია იცითათო? ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება რა. ანუ მართალია შენ რაც არ უნდა ძალიან გულით გინდოდეს, რომ ადამიანს ტვინი გამოურეცხო, ეგეთი თევზებიც ხომ არა ვართ არა? წარმოიდგინე ახლა შენ რომ აგერ 20 იანვრამდე გეუბნებოდა რომ მე ტრამპთან დავალაგებ. და როდესაც ჟურნალისტი ეკითხებოდა რომ აი რომ ვერ დაალაგო, მოიცა კაცო ოპტიმისტურად დავრჩეთ, ეგრე შეიძლება ატომური ბომბიც დაგვეცესო და მაგ შემთხვევაში ატომური ბომბები ცვივა მე მგონი მათ თავზე, ახლა პოლიტიკურად თუ შევხედავთ, მაგრამ ანუ ესე მარტივი არ არის რა, ანუ მათი ეს თამაში იმიტომ არის წაგებული, რომ არ არის აქ რაღაცა იმაზე საუბარი, რომ რაღაცა 50 წლის წინ რა ხდებოდა. მეტიც ახლა ესენი ვერც იმას ვერ შეძლებენ, რომ შეცვალონ საბოლოო საზოგადოებაში წარმოდგენები გასულ საუკუნეში რა ხდებოდა რუსეთი ვინ არის და 9 აპრილს რა ხდებოდა და 2008 წლის ომი ვინ დაიწყო და რა ხდებოდა. ამის წაშლასაც რა თქმა უნდა ვერ შეძლებენ, მაგრამ ხო აქვთ ამის ამბიცია რომ მე გააკეთონ. მაგრამ მით უმეტეს ახლა 20 იანვრამდე რა ხდებოდა, აგერ 3 და 4 და 5 თვის წინ ამის გააზრების პრობლემა არ მგონია ეგეთი მძიმე მდგომარეობა გქონდეს, ხო? ანუ მთლიანობაში ხო დარჩა კიდე მან რამე ტექსტი? ცოტა. კაი, ჩავთავოთ და მე შევაჭამოთ. ბოლოდროინდელი მოვლენები ქართულ საზოგადოებაში აჩენს განცდას, რომ განცხადებები Deep State-ის დამარცხების შესახებ მხოლოდ ამ უკანასკნელის რებრენდინგის მცდელობაა და სხვა არაფერი. ხალხისთვის გასაკვირია, რომ თქვენ ბაიდენის გადაწყვეტილებებს მკაცრად აკრიტიკებთ, მაგრამ მის დანაშაულებრივ გადაწყვეტილებებს დღემდე
არასწორებთ, ეს ცნობილი რიტორიკაა ამათი, თუმცა ჩვენი ხელისუფლება საჯარო განცხადებებში კვლავაც გამოხატავს ოპტიმიზმს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი ადმინისტრაცია Deep State-ის დამარცხებას რეალურად შეძლებს, რაც ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გადატვირთვაზე და სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენაზე უსათუოდ აისახება. რეალურად ამის ძალზე დიდი იმედი გვაქვს წინაღებ შემთხვევაში კვლავ გაგრძელდება ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში დაგეგმილი რევოლუციური სცენარის მოქმედება. შეგახსენებთ, რომ USAID-ისა და NED-ის მიერ დატრენინგებული და დაფინანსებული 250-მდე ადამიანი დღემდე ყოველდღიურად იკრიბება ქვეყნის ქალაქის ცენტრალურ გამზირზე, რაც იმის უტყუარი მტკიცებულებაა, რომ Deep State-ს რევოლუციის გეგმა თაროზე ჯერაც არ შემოუდია. ხო, და ბოლოს არის, რომ წარმატებებს გისურვებთო, მაინც გვჯერაო, რომ Deep State-ს დაამარცხებთო, ხო, რაღაცა. ხო, კითხვები მოცადე, როგორც უკვე აღინიშნა, მიუხედავად იმისა, რომ კითხვები კითხვებს ემატება, ჩვენ მაინც ვინარჩუნებთ ოპტიმიზმს და გვაქვს იმედი, რომ Deep State-თან თქვენი დაპირისპირება გულწრფელია და ის Deep State-ის დამარცხებით დასრულდება. საქართველოს ხელისუფლება მოთმინებით ელოდება ამ მომენტს, რაც საფუძვლად უნდა დაედოს ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გადატვირთვას და სტრატეგიული პარტნიორობის აღდგენას ჩვენს ქვეყნებს შორის. წარმატებებს გისურვებთ ამ ბრძოლაში. ამერიკის შეერთებულ შტატებს უსურვებს სიმტკიცეს და კეთილდღეობას. ერთი წუთი 250 ადამიანი რუსთაველზე ადრე რა ვიცი, სხვანაირად ითვლა 250-ია, კაცო ბილტმორამდეც რო ვიდექით და მაშინ 300 ვიყავით, ახლა აი რა გიკვირს, ჯაჭვირო იყო და მთელ ქალაქში ყველა ხიდზე რო ხალხი იდგა და ყველა ცენტრალურ გზაზე, მაშინ თქვეს რაღაცა. მაშინ იმედის საინფორმაციო ეთერში გამოცხადდა, რომ ჯაჭვი ვერ შედგა. კი, მით უმეტეს. როგორც მინიმუმ შემიძლია ეს გითხრა, ესე გულისწყდით, რომ აი ესეთი ტყუილიც კი იყო. ის რომ რევოლუციურ გეგმას USAID და NED გვიმზადებს და არაძლევენ ესენი განხორციელების საშუალებას და აი ვიჭერენ, მაგრად ის რომ ეს 250 ადამიანი თურმე უტყუარი მტკიცებულება ყოფილა იმის, რომ Deep State-ი ჯერ კიდევ ძალაშია და თაროზე არ შემოუდია თურმე ქვეყნის გადატრიალების გეგმა. არის, არ ვიცი, ბოდვის, მგონი. ხო, ნუ ეგაც წინადადებაც იმაზე მეტყოლებს, სწორედ რომ აქაურ მიზნებს ემსახურება. არა, თან ნახე შენო Deep State-ი დაამარცხეო. ბაიდენის ადმინისტრაციასო კი აკრიტიკება, მაგრამ სამართლებრივადაც მიუდექიო და მერეო უკვე ვიფიქროთო ჩვენი ურთიერთობის გადატვირთვაზეო. ანუ ერთი ყველაზე დიდი დილეტანტობა, არ ვიცი, სუბუქად მინდა რაღაცები თქვა რა, ხო გესმის ჩემი. ანუ აი ტუგვა, ხო თუ რამ. ნახე, აქ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ტრამპი შესაძლოა აკრიტიკებდეს მის წინამორბედს. ბაიდენს მუდმივად მოიშველიებს ხოლმე, მათ შორის ახლა რუსეთ-უკრაინის ომის დავაგების ნაწილში რო ლაპარაკობს, ძალიან ხშირად ამბობს ხოლმე, რომ მე რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი, ეს ომი არ იქნებოდა და ბაიდენის კატასტროფული რაც კი რამე პრობლემა. ხა ამბობს კაცი, ჩემ დროს ომი არ იყო და ანუ ეს ხომ უნდა მივხვდეთ, რომ არის ამერიკულ აუდიტორიაზე გათვლილი შიდა პოლიტიკური ამბავი, ხო? ანუ შიდა კონკურენციის ნაწილში მას აქვს სრული უფლება, რომ ეს აკეთოს, რასაც აკეთებს რა. ანუ ის რომ ტრამპი ბაიდენს აკრიტიკებს, ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ისინი მტრები არიან ერთმანეთის. არა, არც იმას არ ნიშნავს, რომ შენც რო ბაიდენს გააკრიტიკებ, უიმე ჩვენ ერთ მხარეს ყოფილვართ. აი ამის თქმა მინდა სწორედ აქ მივდივარ რა, ანუ ეხა მე და შენ რომ ერთმანეთს რაღაცეები უკრიტიკოთ და ვიღაც რომ მოვიდეს გარედან და გვითხრას რომ თქვენ ერთმანეთს ანუ ჩემი მხარე რომ დაიჭიროს ან შენი, აი დაახლოებით ეგეთ მდგომარეობაში არიან ეხლა ესენი რა. ძალიან დილეტანტური, მაგიტო ვთქვი რა, სუბუქად. არა, თან ახე მეზობელმა რომ მოაკაკუნოს და კარს თუ გაუყებ და შემოუშვებ და მოусმენ, კიდე გავიგე, ანუ არც არავინ არ გისმენს. ანუ აი ამ რაღაცებს გაიძახი, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია უნდა გასამართლდეს და ტრამპო გაიღვიძე და Deep State-ი ყავს დასამარცხებელი და საერთოდ არ აინტერესებს. საერთოდ არ გიყურებს, ანუ არ უკითხავს, რომ ვინმე ტრამპი არ იღვიძებს დილით, რომ სასწრაფოდ შედით ირაკლი გახიძის Facebook-ზე იქნებ რამე დამიწერა და წამაკითხეთ და რატო აი ფიქრობდი მე მაგას რაღაცას ყვებოდი და უბრალოდ არ შეგეჭერი, მაგრამ აი ეს წერილი და ზარქუა რო განცხადებებს აკეთებს ხოლმე მისტერ ტრამპ, აი არაფრით ყوار განსხვავდება. ჩემი საყვარელი ის არის
კუბილიუს ეგ მიყვარს ძალიან. ანუ ტიპი რომ ემზადება ხოლმე, რომ ჯერ რაღაც სახეს რო ასწორებს და მე რო იწყებს კუბილიუს რაღაცა და მე რო ამბობს რომ ეგო მომიჭერითო. გახსოვს ის ამბავი ჟურნალისტები რო დაცოფა პარლამენტში? მეო კაცო იქო კარგად რო ვიცი ხოლმეო თქმაო. თქვენო რატო ვეჭრით იმას რატო არა ისინი რო აკეთებენო თქვენო რაღაცა შეავსაკო ძალიან შემრცხვა რა ვიცი აი ისევ ზარქოს ინგლისურად განცხადება რომ გაეკეთებინა ნაკლებად ვიქნებოდით ახლა მე და შენ აღშფოთებულები და რაღაცა ქვეყნის პირველობაზე გაქვს პრეტენზია და რა ვიცი იმერ რამე მიუწეროს კომენტარებში ტრამპმა ოკ call me ანუ ცოტა წარმოუდგენელი სიგიჟეა აი მართლა წარმოუდგენელი სიგიჟეა ეს და მაგრამ მინდა გითხრა რომ ამ წერილს აქვს 2000-ზე მეტი კომენტარი და 1900-ზე მეტი გაზიარება. ემოციებში რა ხდება? ხო და არა ემოციებში არის ძალიან ბევრი ჰაჰა. არა ლაიქი მეტია 12000 ლაიქია 4000 ჰაჰა და გაბრაზებული და შეყვარებული არავინ არ აყავს კაცო? კი 529 გული 91 ცრემლი 73 გაბრაზება და 65 გაოცება. ანუ ზოგადად გაოცებულია რომ ვერთო ტრამპ deep state ყავს დასამარცხებელი. მე მაინც ეს მიყვარს ეს სტატუსი. კომენტარებზე გადავიდეთ? ანუ სტატუსი კი კომენტარი. იმედია წაიკითხავს და თქვენი წერილი გონებას გაუნათებს წარმატებებს უსურვებს საქართველოს. ეგ ხა თავისნებით დაწერილ სტატუსს გავს თუ აი ისინი რომ ერთგულება რომ უნდა დაუმტკიცონ მაგისთვის რო წერენ. მე მგონი რომ თავისნებით. ანუ იმედია წაიკითხავს. და გონება გაუნათდება. სასწრაფოდ მარიამ გვითარგმნე სტატუსი ინგლისურ ენაზე არავინ გამოჩნდა ქართულ ოცნებაში ვინც ინგლისურად დაწერდა რომ მინიმუმ მელანიას მაინც ჩაუგდოთ რომ ტრამპს წააკითხოს აწი გათენდება იქ კიდევ რა გვაქვს მან საინტერესო კომენტარი. ბევრი კომენტარი წაიშალა და დაიბლოკა ეხა ნუ ამაზე რა თქმა უნდა ყველა მითის რომ ეს ხდება რომ როგორც კი რამე ნეგატიურია. ღირსეული ადამიანის ღირსეული წერილი. ვაუ, ესეც არის. აღფრთოვანებული ვარ ბატონო ირაკლი თქვენი ხედვით და სტორის სტრატეგიით. ვამაყობ ძლიერი შეუპოვარი პატიოსანი და ზეგანათლებული პრემიერით წარმატებები ჩვენს ქვეყანას. პატიოსანი. ხო. თამამინა ბიჯია ყოჩა. ხო, აი თამამინა ბიჯიაო მე ესენიც პოლიტიკოსებიც ხო ამას გამოყვნენ მე. ანუ ხო ჩამოდგნენ ეგ ტერმინი მიყვარს. მე პარლამენტში ხო ჩამოდგნენ. ხო, შეფასებები გაკეთდა კი. ეკა სეფაშვილის კომენტარი ვნახე. ეკა სეფაშვილის კომენტარი ზუსტად არ ვიციო ეს deep state-იო. აქეთ მარცხდება რო არის ვიცი. და ტრამპი მიხედავსო. ხო და იქ ანუ ეგ ხაზი იყო რომ ჩვენ ამით ჩვენ თვითმყოფადები რო ვართ და ჩვენ პოლიტიკა ეროვნულ პოლიტიკას რო ვატარებთ და არავის რო არ თიც არ დავაქნევინებთ მაგის გამო გაკეთდა ეს განცხადება და პაპუაშვილი ამბობდა კიდე რაღაცა პარლამენტმა განცხადება უნდა მივიღოთო მაგაზეო მეგობარ აქტთან დაკავშირებით როგორ პაპუაშვილმა თქვა რომ ანუ რაღაცა ოფიციალური ტექსტი უნდა დამტკიცდეს პარლამენტში რომელიც გამოეხმაურება ამ მეგობარი აქტის მიღებას ბოლომდე სადაც ვიწრო აი გაწყდეს. ეკა. ეს სუპერ. ძალიან გაბედული კომენტარები, ძალიან კაი კომენტარები. რო გაწყდეს რა მოხდება ნეტა. ჭკვიანი პრემიერის მიმართვა. ხო, საოცარი. რო გაწყდეს, მე ღმერთ, რა ვიცი, დუმილიო აგერ ირაკლი განაწყენია და ნეტა ირაკლი ღარიბაშვილი თუ დაწერდა ასეთ წერილს. ოპა. წერს. არ დაწერდა. არა მგონია ხო. ეგ მე მგონი მაინც deep state-ის საცეცად აღიქვეს რა. ორი ვარიანტი მაქვს ან რაღაც შიდა ხო ეს ხო არის შიდა არის, მაგრამ თან მგონია რომ მე მახსოვს ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებები, აი თავიდან რომ დაიძაბა და ეს რაღაც ამერიკის ღია თვალსა რომ დაიწყო, ცოტა ისე იყო ხოლმე მოკლედ. ხილი იყო, კი. ირაკლი ღარიბაშვილის ირაკლი დაგვიბრუნეთ ასე რომ წერდნენ. ირაკლი ღარიბაშვილის მცოდნე ვარ მე. კითხე რაც გინდა, ყველაფერი ვიცი. ირაკლი ღარიბაშვილი
რუსული კანონი რო შემოვიდა მეორედ, ისე უნდოდა ამ ფაქტს გამიჯნოდა, რომ კაცი, რომელიც ყველა წინადადებას იწყებდა, რომ ჩემი ინიციატივით, ჩემი გადაწყვეტილებით, პრემიერის უშუალო ჩართულობით ახალი წელი დადგა, გაწვიმდა, გადაიღო, რა ვიცი, მეხანძრეები ტყეში, აი ყველაფერზე რო პრემიერი იყო, კითხეს რომ ბატონო ირაკლიო რუსულ პრემიერი იყო მაშინ რუსულ კანონზე რას ფიქრობთ და კანონმდებლებს კითხეთო მე ნუ მეკითხებითო ანუ იმდენად მალე იგრძნო საფრთხე მაგრამ ვერ გაიქცა ხო საბოლოოდ ვერ გაიქცა არის მეგობარი აქტისიაში მოწინავე რიგებში ხო და ხო რა ვიცი მაინც მგონია რომ ამას არის ამდა ხო რა შემაჯამებელი არის აქ ბევრი კომენტარი რომელიც ძალიან მომწონს მაგრამ შევინდეს ხალხი თვითონ წაიკითხოს რომ ყველაზე აი ეს არის კარგი რომ დიახ ყველას გვაინტერესებს პასუხი დუმილის შემთხვევაში გავიაზროთ რომ დუმილიც პასუხია და ვიმოქმედოთ შესაბამისად აჰა ნეტა შესაბამის მოქმედებაში გამოუცხადოთ უნდობლობა მოქმედ ელჩს დამთავრდეს ქუჩების გადაკეტვები 2.5 მაწანწალას მიერ ანუ 2.5 მაწანწალა რა მაგალი გამკაცრდეს კანონების აღსრულება ღირსებით ნამდვილი დამოუკიდებლობისკენ წარმატებები ბატონო ირაკლი საქართველოს უპირველეს ყოვლისა ეს საქართველოს უპირველეს ყოვლისა და წარმატებები არის ყველგან ეგ ნიშნავს ხოლმე რომ ერთი საერთო message box ხო ნუ მე მგონია რომ ეგ ხალხი ვალდებულები რო არიან რომ დაწერონ ეგენი არიან არ ვიცი ხარ მგონია ასე რომ დავამთავროთ ეს პოდკასტი რომელსაც 2.5 დავიაც ნეტა ჩვენ რამდენი ვართ ჩვენ არავინ არა ვართ ჩვენ მათთვის არა და გამკაცრდეს კანონები სასწრაფოდ და ბექა პატურაშვილი გასამართლდეს მე რამას ამოჭრია არ ვიცი რა შევაჯამოთ ალბათ და დასკვნის სახით რა უნდა ვთქვათ სასო წარკვეთილია ერთი ეს ჩანს რომ მათ ძალიან აშინებთ ეს სანქციები რომელიც ემუქრებათ და ვითომ რომ სხვათა შორის დღეს პუტინმა თქვა რომ ეხლა ხო ახალი სანქციების წინაშე დგას მას შემდეგ რაც არ დათანხმდა წესრიგის შეწყვეტას 30 დღით და არც პუტინი იქ არ ჩავა სტამბოლში სელენსკისთან დასაჯდომად ანუ საპირისპიროდ ემუქრებათ ახალი სანქციები და უკვე დაიწყო რა შტატებში და ევროპაში ამაზე საუბარი რომ ეს იქნება ყველაზე მკაცრი სანქციების პაკეტი რაც კი აქამდე ქონიათ რა და პუტინის დღევანდელი განცხადება იყო საპასუხო რომ შეიძლება იყოს სანქციები მაგრამ ჩვენ ამის არ უნდა შეგვეშინდესო ანუ იქაც რაღაცა უკვე პუტინის ტონშიც კი შეიმჩნევა ეგ რომ მანდ წავთ ნეტა მამუკა მდინარაძე რომ გამოვიდეს და თქვას რომ აბა იქ მდინარაძეები თქო ხო ერთ სიტყვით ფაქტია რომ სანქციების ეშინიათ ერთი მეორე ფაქტია რომ უკვე იციან რომ ეგრე იქნება და ეს მეგობარი აქტი დამტკიცდება და წინასწარ ცდილობენ საზოგადოების შემზადებას იციან რომ პასუხს ვერ მიიღებენ ამერიკისგან და ეს დუმილი გაგრძელდება და ეს წერილი არის საქართველოს მოქალაქეებისთვის რომ უთხრან რომ ჩვენ გადავდგით ნაბიჯი და იქიდან არაფერი არ წამოსულა აბა ჩვენ რა ვქნათ ხო, ამდენი სიცილის და რაღაც ხუმრობის მიღმა, რაც ერთს ძალიან კარგად გამოგვდის და ესეთი რაღაცები რო გამოვარდება ხოლმე და მე რო ავიგდებ ხოლმე, ხო, ეს გამოგვდის, მაგრამ ნუ ცოტა რო გავცდეთ ამ სიცილ ხარხარს, ამბავი ის არის, რომ საფრთხეს რაში ვხედავთ, ხო? ანუ საფრთხე არის ძალიან ნათლად ჩანს რომ თანდათან მიდის შემზადება იმისკენ რომ აბა იმათთან არ გამოდის და ახლა ალტერნატივა უნდა მოვძებნოთ და აი ალტერნატივა გამოდის რომ იქნება ხვალ ალბათ ახლო მომავალში იმედი მაქვს რომ ვიდრე ესენი მაგ ეტაპზე მივლენ რომ დაიწყებენ უკვე აქ რაღაც პირდაპირ დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენაზე რუსეთთან და რაღაც აი ამ მორიგ საფეხურზე სანამ ავლენ რისთვისაც ამზადებენ აი ამ პროცესს და რასაც ვხედავთ ჩვენ რა საფრთხეებზე ვსაუბრობთ მე დიდი იმედი მაქვს რომ მანამდე გარეთ მიმდინარე პროცესი წამოგვეწევა, გულისხმობ იმას, რომ რუსეთის გავლენების შესუსტდება. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკრაინის მიმართ მხარდაჭერა გახდება უფრო მტკიცე და ამის თქმის საფუძველიც გვაქვს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დააწესებენ სანქციებს რუსეთის მიმართ პირველ რიგში. ითქვა ამაზე, რომ ზელენსკიმ თქვა დღეს, რომ შესაძლოა ეს იყოს მაისის შუა რიცხვებში ან თვის ბოლოს მაქსიმუმ. ანუ ძალიან მალე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რუსეთის გავლენის შესუსტება
ის რომ მათ ახალი თავსატეხები გაუჩნდებათ, ის რომ მათ ახალი შიდა პრობლემები და გამოწვევები გაუჩნდებათ და დაემატებათ და აღარ ექნებათ იმის ენერგია, რომ აქ კიდე გარეთ ვიღაცებზე იზრუნონ, აი ეს ჩვენ დაგვეხმარება საბოლოოდ და უფრო შეასუსტებს აქაურ აი ამ საცეცებსაც მეც ასე მგონია რომ საგარეო ფაქტორებმა უნდა ხელი შეუწყოს. დადებითად იმოქმედებს ჩვენზე აუცილებლად ეგ ყველაფერი. ფაქტია რომ ისე არ მიდის საქმე როგორც ამათ ეგონათ რა. ძალიან გულუბრყვილოდ როგორც ეგონათ მე მგონი და ძალიან დაკარგულები არიან აი ამ ტექსტებში ეს იკითხება. კი, ფაქტია. მადლობა რომ გვიყურებთ. გარდა იმისა რომ გამოიწეროთ Red Line-ი, რომელზეც დღეს ირაკლი კობახიძის ღია წერილი შემოგთავაზეთ, უნდა გამოიწეროთ კიაფი, მარიამოს ვლოგი. მადლობა პოსტერბარს. ტრადიციულად დიდი მადლობა. და შევხვდებით. ბიზნესმენებს არ უნდა შევძახოთ, რომ ჩვენი ხო, რა თქმა უნდა, სპონსორები გახდნენ. მუგეშინიათ ხალხო, რეჟიმი ირყევა, მოდით დაგვაფინანსეთ. გამგიჟდი სულ წყალსო, ხო შეიძლება სხვა რამეც შემომთავაზოთ. რამე წვენი ჩავასხათ, თათო. მადლობა რომ გვიყურებთ. მადლობა. ხო, ღვინოსაც ჩავასხავთ, არ არის პრობლემა. მე რენახე წერილების განხილვა. კარგი, დროებით შემდეგ ეპიზოდებს დაელოდეთ. ხვალ მაგალითად ვაპირებთ, რომ ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება უკრაინის თემაზე, ვახტანგ კაპანაძე იქნება. კი ბატონო. და დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდებსაც. ნახვამდის. ნახვამდის.